ვისაც ხდება ბოლო პერიოდში, ეს არის მიზანმიმართული შეტევა სამართალდაცვა ორგანოებზე. თავიდან დაიწყეს პოლიციაზე შეტევები, სპეცსამსახურებზე, შემდეგ გადავიდნენ ჯარზე უკვე და ეს არის პირდაპირ ანტისახელმწიფოებრივი საქმიანობა. Ამას შეიძლება ძალიან კარგი ანალიზება და ამას შეიძლება სწორი შეფასება პოლიტიკოსების მხრიდან და საზოგადოების მხრიდან. Ეს არის ყოველ დაუშვებელი რომ სახელმწიფო ინსტიტუტების ამგვარ დისკრედიტაციის მცდელობას ქონდეს ადგილი. Და გამოკვეთილია სახეზეა ყველა ის პირი, ვინც ამას ჩადის ღია და დაუპარავად. Ამას მე ვფიქრობ, რომ ადრე თუ გვიან გაეცემა სათანადო პასუხი. Ის კამპანია, რაც ააგორეს ახლა თუნდაც მინისტრ ჯანელიძის წინააღმდეგ, ეს არის ყოველდღიური დაუშვებელი. ჯარი არის აბსოლუტურად დეპოლიტიზებული დღეს საქართველოში. Პოლიცია, სპეცსამსახურება, ასე რომ მე მინდა ყველას მივმართო, რომ უფრო მეტი პასუხისმგებლობით მოეკიდონ, როცა აკეთებენ განცხადებებს. Და მოგიწოდოთ თქვენ მინისტრებს, რომ მაქსიმალურად განმარტოთ თქვენს უწყებებში მიმდინარე ცვლილებები და ჩვენ რა თქმა უნდა არაფერი არ გვაქვს დასამალი. რასაც ვაკეთებთ, ვაკეთებთ სწორად. Თუ შესნომები მოგვდის, შესნომებს ვასწორებთ და ვაგრძელებთ წინსვლას. Უფრო მეტიც, თქვენ შეგიძლიათ შეტევაზე გადახვიდეთ, იმიტომ რომ როცა სამართლიანობას ებრძვიან პირდაპირ მნიშვნელობით და როცა ვერ იცავენ, ასე ვთქვათ, სამსხვილ ინსტიტუტებს, ამ შემთხვევაში თქვენ გაქვთ სრული უფლება. Თქვენ დაიცვათ თქვენი სიმართლე და თქვენ მოუწოდოთ საზოგადოებას, თქვენ განუმარტოთ საზოგადოებას, თქვენს უწყებებში მიმდინარე მოვლენები. Tu gaukt rame da samo debeli, še gizde kmindia. Me iz viciro, celebiz gamo baši, me iz uzke baši, argan furcilo, zire uli trule bebi, iski ara, prometic. Tatske buli, ke zera šuli, ahala je da, vigari vinara, romiliara, romilieti ministri, mati kadre bis še nahova, da cina ureba htebu, da celebiz gamo baši, Rusa tkoen mi hodet ministra, tkoen da je to tam iz trule bebi. Sori da mi to, a sam hrela agresija, nacionalne vizgana, a se ve u čoenu kopili, Poliției se vorbiscă. Iba tu nu... Samtul faru, că zera șulis gundi se vorbi, ahala ești gundi se vorbi, înscă arătul dați în urs, arămet, uscoi și gavzămet, asta e obot. E sare țirți huli. Da amazi unde ila pară, că să hrubăs ganu martut, sim martli. Teh, e să gi... Bolo trebuie și martlați mi-am din areus. Arăți mizan mi-am martului campanie, gan să putrebuiți. Randenime ეგრეთ წოდებული ექსპერტი და მედია საშუალება აქტიურობს სინამდვილეში სამინისტროში პროცესები მიდის გეგმის მიხედვით, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. კი, იყო საკადრო ცვლილებები, მაგრამ ყველა საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით შეგვიძლია ჩვენ საზოგადოებასაც მივცეთ განმარტება, თუ ეს საჭიროა და შესაბამისად ჩვენ იმის არგუმენტები გვაქვს, თუ რატო განხორციელეთ ეს საკადრო ცვლილება. საკადრო ცვლილება შესაძლებელია მომავალშიც იყოს განხორციელებული იმისთვის, რომ ის მძიმე მდგომარეობა, რაც სამინისტროში დაგხვდა, თანდათანობით გამოსორდეს, მენეჯმენტი გაუმჯობესდეს და მთელი რიგი პრობლემები მოგვარდეს. რაც შეეხება, კიდევ ერთხელ ვცელდება, მინდა ვისარგებლო შემთხვევით, ვცელდება, ვთქვათ, რაღაცა ნატოს არსებითი პაკეტის იმპლემენტაციის პროცესის გადადების შესახებ მიზანმიმართულად ინფორმაცია. მე მინდა ვთქვა, რომ ნატოს ხელმძღვანელობის მიერ საქართველოს აქტიობა იმპლემენტაციის კუთხით ფასდება როგორც უპრეცედენტო. Და ეს გაცხადებული იყო როგორც ერთობლივ განცხადებაში, ასევე გენერალურ მდივნის მისი მოადგილის განცხადებაში, სპეციალური წარმომადგენლის განცხადებაში, ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის განცხადებაში და ამ ფონზე როცა გამოდიან და ამბობენ, რომ ნატოს არსებითი პაკეტის იმპლემენტაციის პროცესი რაღაცნაირად უნდა გადაიდოს, ეს ყოველდღიურად გაუგებარია და ემსახურება საზოგადოების შეცდომაში შეყვანას. აი ეს მე თვითონ მეთქვა.